დედამიწის ბირთვი ჟონავს. ხო, ესეთი ახალი ამბავია მეცნიერებ ამის შესახებ. აბრუნდი ისევ ისეს. რომელ მხარეს ჟონავს? აფრიკისკენ, აფრიკისკენ გამოდის. ესე ღამე კი ისმის რაღაცა წაყოფის. არა, ჟონავს რა, გაწმინდა ვერ მივლენიზელა. შენ გამოსულია. სადღაც აქვს ტილო და ფენი. ჩემი მაცი ვარ ჟონავს ხანდა. მივხვდი რატო. აი უცებ მოუნდება და გამოჟონავს და ტილო გიფენი. ჰელიუმი ჟონავს. აა 62 მილიონი წლის წინ დაიწყო გაჟონვა, იმ დროიმეებში პოულობენ რაღაც მაგმის ნაწილებში პოულობენ ჟონავს. აა ჰელიუმი ხო ისაა რომ შეიძლება გავდაწროლო ხმაზე რომ ვაპარაკოთ და ბუშტები რომ დაფრინდეთ. ჩვენ ეგრე ვიცით და თურმე იქნება ჟონავს. შეიძლება მანდედან სადაც ჟონავს იქ რომ დაუდგეთ მასე ვილაპარაკე. არის რაღაც რეგიონი სადაც ეგრე ვილაპარაკობენ. ანუ არიციან რატო? დედამიწა თვითონ არის ჰელიუმით გაბერილი ბუშტი. გაბერილი არის. გაბერილი არა შემცველობის. გაბერილი ესე შეიძლება და საიდან მოხდა იქ თუ არ გაბერა ვიღაცა. აა და ვიღაცამ რო იმასკნას. ვიღაცამ რო მან პატარა ისკნას რაღაცა უჩხულებს. მე შეიძლება ეშაი მართო. და ოფინდები სადღა დანდაბა. არა, ძალიან დიდი სადგისია ჩაარჩეს. და ისე სად გამოდის არიციან უბრალოდ იციან რომ აკლდება. ხო. და ეს პიპკა ორ ატმოსფეროზე დატოვეს აღარ არის. ერთი და რვა. ჩააწეს წყალში არ ჯონავს. უშტულები არ გამოდო. ვახ. და რა რამე ესე. არაფერი დასამატებელია. გვეში გვეშინოდეს თუ რა უკნა. არა, ის ლარის უკონდეს რომ დავამატოთ ხოლმე. არა, ეგ უნდა ჩამოგვეჭრას ხოლმე. ჩამოგვეჭრა დედამიწის დასამატებელი. ჰელიუმის დამატების ფული. ეს ჰელიუმი რაღაცა თითო კილო აო აგრო თითო ლიტრა თუ. საიდან იქიდან გამოდის რო აგრო ისე? არა, ატმოსფეროში წვარი ჰელიუმი. მანდედან მოდის. ატმოსფეროს რომ მოაკლდება მერე. მერე იქნება ატმოსფეროში დასამატებელი. ანუ ის ლარი მაინც დასამატებელი. არა, არა, მართალია რა. ჯობია გადავიხართ. აფს არ შვებია. აგერ ბაყაყებზე და იჭერენ 3500 მეტრზე იჭერენ სხივებს. აგერ ჟონავს და გვექცე. აუს ეგრევე დედამიწა. რაღაცა სკოჩი კენი რაღაცა. რაღაცა კენი. საათი. ისა გერმეტიკი. ნაცილობრივი და ჩუტული დედამიწა ძალიან სასატოვე შეხედია. ქვემოზე იქრო ესეთი ისა დაკანტროლი რო. ან ის მაინც დააყენო ჩვენდემ. მედუზებს დააკვირდეს პატარა კამერა რაღაც. ეგრაშუაში. ჩვენი მეცნიერების ნიმუშები რო არ მოდის ახლა ქართული მეცნიერები. რატო ყავდა იმ დღეს მეცნიერი კაცო ერთკესიან და ორკესიან ხრიგებს რო აკვირდებია. ესენი რატო არ წერენ National Geographic-ები და ვიღო წერენ? შენ არ კითხულა. შენ კითხულა პოლიტიკას და ათასის. რატო და იმიტომ რომ იმა თავისი მეცნიერებიც ბევრი ყავთ. და ხო არის ქართული National Geographic ხო? და წერენ თქო? არის, არის. ხო და მადლობა რომ ესე დისკუსიაში ესე კარგად ჩაერთეთ მეცნიერება მაინც თქვენი ისა. და კარგია, ამით დღევანდელი ჩვენი მოიყვანოთ შემდეგზე? მოიყვანე. ვინმე ვინ ჯონვაზე არის? ოღონდ სანტექნიკს ნუ მოიყვანე ხა მეცნიერი მოიყვანე. სამყაროს გაჟონვა. არ არის მეცნიერი სანტექნიკოსი. კი, მაგრამ რამე ეგეთი რომ არის სანტექნიკის მეცნიერებათა დოქტორი. ელა პარაკე. ელა პარაკე. სამყარო ჟონავს ეს რეებსი ზარ. სამყარო დედა. დედა მიწა ჟონავს. სამყაროში წესრიგია.